მშვიდობისა ყოველ ხუთშაბათს საღამოს 10-ის ნახევარზე თქვენ უყურებთ გადაცემას ჩემი ექიმი. დღეს ორ ძალიან საინტერესო თემაზე გვექნება საუბარი. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ ბოლო დროს ძალიან აქტუალურ თემაზე ორგანიზმში და განსაკუთრებით ბავშვებში ტყუის შემცველობაზე გესაუბრებით. გადაცემის პირველი ნაწილი კი სეზონურ ალერგიებს ეთმობა. ჩვენი პირველი სტუმარია თეა მიქანაძე, საოჯახო მედიცინის რეგიონული ცენტრის ექიმი ალერგოლოგი. საღამშვიდობისა, ქალბატონი თეა. საღამშვიდობისა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ზაფხული ახლოვდება, გაზაფხულიც იწურება და ეს სწორედ ის პერიოდია, რომლებიც განსაკუთრებით აქტუალური ხდება ამ დროს ალერგიები, მრავლდება ხოლმე სიხშირეები, ალერგიული შემთხვევები და ასე შემდეგ. და სეზონურ ალერგიებზე პრინციპში ვამახვილებთ დღევანდელ ეთერში ყურადღებას და პირველ რიგში აი განმარტებით რომ დავიწყოთ თუ რა არის სეზონური ალერგია, რამდენად მრავალფეროვანია და როგორია სტატისტიკა თუ გაქვთ ესეთი მონაცემები ალერგიების. დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. ალერგია ბოლო რამდენიმე ათწლეულის მანძილზე მკვეთრად მატულობს და შესაბამისად 21 საუკუნეს ალერგიის საუკუნესაც უწოდებენ. სტატისტიკური მონაცემების მიხედვით მხოლოდ სეზონურ ალერგიებს მსოფლიო მასშტაბით 400 მილიონზე მეტი უჭირავს, ანუ 400 მილიონ ადამიანზე მეტი მსოფლიო მასშტაბით დაავადებულია სეზონური ალერგიებით. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, მაყურებლისთვის ალბათ საინტერესო იქნება თუ რა რეკომენდაციები უნდა გაითვალისწინოს სეზონურ ალერგიებთან დაკავშირებით. ეხლა უშუალოდ რაც შეეხება სეზონურ ალერგიებს, სეზონური ალერგია ეს არის მცენარის მტვრის მიმართ მომატებული გრძნობელობა, ასე ვთქვათ, ჰიპერმგრძნობელობა, რომელიც თავს იჩენს წელიწადის კონკრეტულ დროს. კერძოდ ის იწყება ადრეულ გაზაფხულზე, უფრო სწორად თებერვლის ბოლოს და გრძელდება ოქტომბრის შუა რიცხვებამდე. დიახ, ეს რაც შეეხება მცენარეულს პრინციპში და ამ დროს ეს არის ალბათ ქრონიკული პროცესი, იმიტომ რომ თუ გვაქვს ალერგია ყვავილის მტვერზე, მას ვერსად ვერ გავექცევით, მე მგონი, ხო? ბუნებრივია, ეს არის ქრონიკული პრობლემა და იგი დაკავშირებულია იმაზე, თუ კონკრეტულ დროს რომელი მცენარის ყვავილის მტვერი არის მაქსიმალურ პიკში მოცემულ სეზონზე. აი მაგალითად რა შეიძლება იყოს ესეთი მცენარე, რომელსაც ალერგიული ადამიანები უნდა გაერიდონ, თუ ეს არის თავშად ინდივიდუალური შეფასების? მოგახსენებთ ახლავე, ალერგიულობის თვალსაზრისით მცენარეული მტვრის მიმართ ალერგია დაყოფილია 3 სეზონად. კერძოდ, თებერვლის ბოლოდან ადრეულ გაზაფხულზე ხდება ხემცენარეების მტვრის მარცვლის კონცენტრაცია მაქსიმალურ პიკში, ჰაერში, შემდგომ მოდის ბალახოვანი მცენარეები და მარცვლეული, ეს არის უკვე გვიანი გაზაფხული და ზაფხულის დასაწყისი, ხოლო ბოლოს ყვავის სარეველა ბალახები, ასე ვთქვათ, რომელთაგან ყველაზე აგრესიული ფორმით გამოირჩევა ამბროზია, რომელიც საკმაოდ ფართოდ არის გავრცელებული საქართველოში და განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოში. არსებობს ქალბატონი თეა პრევენცია, რომ ვიცით რომ ვართ მაგალითად ალერგიულები აი მცენარეების მიმართ, გაზაფხულსა თუ ზაფხულში მოყვავილე მცენარეების მიმართ და პრევენციისთვის აი მივიღებ გარკვეულ პრეპარატს და მეტნაკლებად დაზღვეული ვიქნები ამ ალერგიებისგან. როგორ გამოიხატება ეს ალერგიები, ეს არის ხასიათება ცემინებით, ხველით, გამონაყარით? კი ბატონო, რაც შეეხება სიმპტომებს, გამოხატულება სეზონური ალერგიისა მრავალფეროვანია. დაწყებული ცხვირცემინება, შეშუპება, სიწითლე, თვალის სიმპტომები, ანუ თვალის ლორწოვანი გარსის ანთება, ეს არის ცრემლდენა, კონიუნქტივიტი, თვალის შეშუპება, ჰიპერემია, ანუ სიწითლე. ასევე შეიძლება გამოხატული იყოს სუნთქვის გაძნელება და მძიმე შემთხვევებში ბრონქული ასთმის ჩამოყალიბებაც შესაძლებელია მცენარეულმა ალერგიებმა გამოიწვიოს. ხოლო რაც შეეხება პრევენციულ მეთოდებს, თუ კი დადგენილია უკვე რომელ მცენარეზე არის ალერგია, ბუნებრივია აუცილებლად უნდა მივმართოთ პრევენციას. პირველ რიგში ეს არის მცენარეების ყვავილობამდე 2 კვირით ადრე მედიკამენტოზური მკურნალობის დაწყება და ასევე იმ რეკომენდაციების გათვალისწინება, რასაც ჩვენ გვთავაზობს სამედიცინო ლიტერატურა და გამოცდილება, ასე ვთქვათ. ეს არის პირველ რიგში აუცილებლად უნდა მოხდეს სეზონური ალერგიით დაავადებული პაციენტების გადაადგილება ქუჩაში დახურული მანქანის პირობებში, ვინაიდან ჰაერის მტვრის კონცენტრაცია ჰაერში მაღალია და ის აღწევს მანქანაში, კონდენსირება ზაფხულში უნდა მოხდეს გაგრილება კონდენსირების გზით, ასევე აუცილებლად ოთახის განიავება უნდა მოხდეს საღამოს 6 საათის შემდეგ. სახლში შესული ადამიანი აუცილებლად უნდა შხაპს იღებდეს, რომ ექსპოზიცია მოშორდეს ამ მცენარეული მტვრის. შესაბამისად, ტანსაცმლის გამოცვლასაც აუცილებლად ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. სახლის დალაგება სველი წესით,
და ასე შემდეგ. კონკრეტულად ერთი პირობის გათვალისწინება არ შველის, აქ მთელი ასე ვთქვათ, კასკადი არის გასათვალისწინებელი. როგორც ასეთი შესაძლებელია თუ არა, რომ მაგალითად გაივლის გაზაფხულის სეზონი და ეს ალერგიები მკურნალობის გარეშე გადაივლის, თუ ეს იმდენად რთული პროცესია, რომ აუცილებლად ჭირდება დახმარება მედიკამენტით, თუ ეს არის დაუშვათ ცემინება ან ცხვირში სუნთქვის გართულება, აი რაღაც წვეთების გარეშე, თუ არის შესაძლებელი, რომ გადავლახოთ ეს პერიოდი. ყველაფრის გარეშე. სეზონური ალერგია თუ კი ეს არის უკვე დადგენილი, ფაქტიურად არ ხდება მკურნალობის გარეშე მისი, ასე ვთქვათ, სიმპტომების ალაგება. აუცილებელი ხდება მედიკამენტოზური მკურნალობა და ასევე ხდება ვაქცინაცია ალერგიულ, ასე ვთქვათ, ალერგენებზე, რომელიც ბოლო სიტყვაა მედიცინაში. და შესაბამისად ამ დროს გამოიყოფა სამი კატეგორია. დიახ, აი რომელიც სამი კატეგორიაა? ანუ ვაქცინაციას რაც შეეხება, ყველა პაციენტს რასაკვირველია არ ვუტარებთ, ამ შემთხვევაში კატეგორიებად არის პაციენტები დაყოფილი. პირველ რიგში აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ სიმპტომების სიხშირე და სიძლიერე. თუ კი პაციენტს აღენიშნება სურდო და ცემინება, რომელიც ადვილად ექვემდებარება მედიკამენტოზურ მკურნალობას, ასეთ პაციენტებზე ვაქცინაციისგან თავს ვიკავებთ. მეორე ჯგუფი არის, როდესაც მედიკამენტოზურ მკურნალობას ექვემდებარება, მაგრამ მკურნალობის შეწყვეტისთანავე ხდება სიმპტომების ხელახლა განვითარება. მესამე კატეგორია, ეს არის ძალიან მძიმე კატეგორია, რომლებსაც გვიწევს დიდი რაოდენობით და მაღალი დოზებით ანტიჰისტამინური პრეპარატების გამოყენება, მაგრამ ეფექტს ვერ ვახცევთ. მეორე და მესამე შემთხვევაში ფაქტიურად გარდაუვალია, აუცილებელია, ასე ვთქვათ, ალერგიული ვაქცინაცია, ანუ სპეციფიური იმუნოთერაპიის ჩატარება. თქვენ ვაქცინაცია ახსენეთ, ეს ვაქცინაცია ეფექტურია მაშინ, როდესაც უკვე ალერგია დაწყებულია და დაუშვათ გვაქვს რაღაცა ის სიმპტომები, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ, თუ უპრიანი იქნება მანამდე? დიახ, მოგახსენებთ ეხლავე, რასაკვირველია, უმჯობესია რამდენიმე თვით ადრე, ვიდრე ეს სიმპტომები დაიწყება, მოხდეს მკურნალობის დაწყება, იმიტომ რომ როდესაც უკვე პიკშია ეს სიმპტომები, ასე ვთქვათ, თუ კი დაავადება კონტროლირებული არ არის, არა მიზანშეწონილი დავიწყოთ სპეციფიური იმუნოთერაპია. კი ბატონო, და არსებობს თუ არა ალერგიები, აი მცენარეულიდან ცოტა რომ გადაუხვიოთ, იმიტომ რომ ვართ სპეციფიური რეგიონი, აჭარა, საზღვაო კურორტია, შეიძლება ასე ითქვას, და მე დამახასიათებელი განსაკუთრებული რაღაც ალერგიები, რაც დანარჩენ საქართველოში არ შეიძლება იყოს და მე უკვე აი მზის ფაქტორებზე ცოტა უფრო შემდგომში. კი ბატონო, კონკრეტულად ესე მხოლოდ აჭარის რეგიონისთვის დამახასიათებელი არ არის, მაგრამ როგორც შესავალში აღვნიშნე, ამბროზია დასავლეთ საქართველოში განსაკუთრებით გავრცელებულია და საკმაოდ აგრესიულობით გამოირჩევა. იგი ყვავის გვიან შემოდგომაზე, ამასთან ერთად მრავალძარღვა, ბაბუაწვერა, ავშანი იწყებს ყვავილობას და საკმაოდ მძიმე სიმპტომატიკით გამოირჩევა. რა სიმპტომატიკა, იმიტომ რომ აი როგორც წეღანა აღვნიშნეთ, ცემინება, სურდო, სიწითლე. იდენტურია პრინციპში ეს მასე გამოდის. კი ბატონო, ნებისმიერ სცენარზე, რომელზეც არ უნდა იყოს განვითარებული ალერგიული რეაქციები, თითქმის ერთი და იგივე სახის გამოვლინება ახასიათებს. ჩვენ ვახსენეთ კონიუნქტივიტი, რაც საკმაოდ მწვავე ალერგია, შეიძლება ასე ითქვას, აი თვალებზე, სიწითლე, ცრემდენა და ასე შემდეგ. ეს გარდა ყვავილობისა, ალბათ მზისგანაც შეიძლება მივიღოთ, თუ სწორად მსჯელობ მე პირადად, იმიტომ რომ გამიგი ადამიანებისგან რომ ზაფხულში მწვავდებათ ხოლმე, მიუხედავად იმისა, რომ ვატარებთ მზის სათვალეს და ასე შემდეგ, ამ დროს ხდება აქტუალური მზისგან მიღებულ ალერგიებზე. დიახ, მართალი ბრძანდებით, ძალიან მნიშვნელოვანი და სწორი შეკითხვაა, იმიტომ რომ ზაფხული გვიახლოვდება, შესაბამისად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მზის გულზე ყოფნას გარეთ. აქედან გამომდინარე, პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ მზე ჯანმრთელობისთვის არის აუცილებელი და მზეზე ყოფნა არ უნდა შევზღუდოთ, ოღონდ ამას უნდა კონდეს კონკრეტული დრო. ანუ მზე ფაქტიურად ცნობილია სტატისტიკურად, რომ იმ ქვეყნებში, სადაც მზის ექსპოზიცია უფრო დიდი დოზით არის, სუიციდის და დეპრესიის შემთხვევებიც კი ნაკლებია. ამასთანავე D ვიტამინის წარმოქმნა ყველაზე მეტად დაახლოებით 80-90%-ში ხდება მზეზე, აქედან გამომდინარე, D ვიტამინი ბუნებრივი არის ანტიანთებითი მაჩვენებლის რეგულატორი, აქედან გამომდინარე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მზეზე ყოფნას, მაგრამ არ უნდა მოხდეს ასე ვთქვათ ბოროტად გამოყენება და გადაჭარბება. რას ვგულისხმობ? ანუ მზის ალერგია ვითარდება, ანუ ეს არის
ულტრაიისფერის სხივების ჭარბად რეაქცია ორგანიზმზე. ასეთ შემთხვევაში ვითარდება კონიუნქტივიტი, კანზე პოლიმორფული, ანუ მრავალფეროვანი გამონაყარი, კანის დეპიგმენტაცია, ანუ კანმა შეიძლება შეიცვალოს ფერი. აი ყავისფერი ლაქების გაჩენას გულისხმობს. სხვადასხვა ფერის პიტერიაზი შესაძლებელია ამ დროს განვითარდეს. ამასთანავე შეიძლება დამწრობა განვითარდეს და ვეზიკულები, ანუ წყლულოვანი გამონაყარიც. ამასთან ერთად მინდა აღვნიშნო, რომ მზის ალერგიების დროს რეკომენდაცია, რაც შეიძლება მივცეთ პაციენტებს, ეს არის 10 საათიდან 4 საათამდე არავითარ შემთხვევაში არც რუჯის მიღება და არც მზეზე ყოფნა არ შეიძლება. ვინაიდან მზის ალერგია შეიძლება დაიწყოს მზის მოხვედრიდან, ასე ვთქვათ, რამდენიმე წუთში, გარუჯვიდან რამდენიმე საათში და რამდენიმე დღის შემდეგაც კი. აქედან გამომდინარე, ალბათ მნიშვნელოვანია დავიცვათ სწორად რეკომენდაციები, რათა არ მოხდეს შესაბამისად თუმცა ქაბატონთია ყველა ადამიანზე თანაბრად არ ვრცელდება მე მგონი, იმიტომ რომ ვიღაცა შეიძლება დღის 10-დან 3-15 საათამდე თუ 11-დან 15 საათამდე, 16 საათამდე ზღვაზე იყოს და არ მიიღოს ალერგია და ვიღაცას მაგალითად ძალიან გაურთულდეს, ხო, ეს მდგომარეობა, გაუჩნდეს ლაქები, წყლოვანი ბუშტუკები და ასე შემდეგ. აი ორგანიზმზეც არის დამოკიდებული ან რაღაცა სუსტ რაღაც კერებზე ორგანიზმში, რომ ვიღაცას დაუშვათ ნაკლები წყლის შემცველობა ორგანიზმში და ასე შემდეგ. კი ბატონო. ყველას ერთნაირად რასაკვირველია არ უვითარდება მზეზე ალერგია, ეს სხვადასხვა ფაქტორებზეა დაკავშირებული, მათ შორის კანის ფერზეც კი, ამასთანავე სხვადასხვა დაავადებებზე. მაგალითად, შინაგანი ორგანოების დაავადებებზე, ეს იქნება ღვიძლი, თირკმელი, ასევე ენდოკრინული სისტემის პათოლოგიებზე, იმუნური სისტემის დაავადებებზე და ასე შემდეგ. და ძალიან აქტუალური და პოპულარულია, აი თქვენ ახსენეთ და დამცავი კრემების გამოყენება, იმისთვის რომ ეს გართულებები ავირიდოთ თავიდან, თუმცა ალბათ არის შემთხვევები, როდესაც ეს დამცავი კრემები თვითონ უკვე ხდებიან ხოლმე, ადამიანებისთვის პრობლემა ხდება, იმიტომ რომ იმის შემადგენლობაც ხშირად არის რაღაცა. არის ესეთი შემთხვევებიც, კაზუისტიკური ასე ვთქვათ, მზის დამცავი კრემები პირიქით იწვევენ ალერგიას, იშვიათ შემთხვევებში, თუმცა ხდება ესეთი შემთხვევებიც, აქედან გამომდინარე, აუცილებლად მზის დამცავ კრემებზე მითითებული უნდა იყოს, რომ ის ადამიანს იცავს A და B ულტრაისფერის სხივებისგან, ამასთანავე SPF-ი, ანუ დამცველობა ამ კრემისა უნდა იყოს 30 და მეტი და არ უნდა შეიცავდეს პარაბენს. აი ეს არის აუცილებელი ჩვენება იმისთვის, რომ არ გამოიწვიოს. არ ვკითხულობთ ხოლმე ხშირად ადამიანები, ანუ ერთეულები არიან, ვინც რაღაცა შემადგენლობით ინტერესდებიან პრინციპში. სოლარიუმი ვიდრე დადგება ზღვის სეზონი, ძალიან სულ სწრაფები ვართ ხოლმე ადამიანები, გვიყვარს რაღაცა მუქი ფერი და მცხუნვარე ამინდების დაწყებამდე მივმართავთ ხოლმე სოლარიუმებს და ესეც რაღაცა ერთგვარი ალერგიის კერა არის ხოლმე ხშირად მინახავს დამწვარი ადამიანიც. კი ბატონო, ნამდვილად სოლარიუმი მსოფლიო ონკოლოგიურმა ასოციაციამ ერთ-ერთ მნიშვნელოვან კანცეროგენად, ანუ კანის კიბოს გამოწვევ, ანუ ხელშემწყობ ფაქტორად აღიარა. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, სიფრთხილე გვმართებს სოლარიუმთან დაკავშირებით, სამედიცინო საზოგადოება სოლარიუმს, ასე ვთქვათ, რეკომენდაციას არ უწევს. კი ბატონო, და ძალიან საინტერესო არის ასევე ადამიანები ხშირად საუბრობენ და ამჩნევენ, რომ იგივე კოსმეტიკური საშუალებები, იგივე კანის მოვლის თუ სხვა ჰიგიენური საშუალებებიც არის რაღაც გარკვეული ტიპის ალერგიების გამომწვევები და რამდენად მიზანშეწონილი და რეკომენდებულია იგივე ტონალურის გამოყენება, ქალბატონები ძალიან აქტიურად მიმართავენ ხოლმე და აი მზეზე გასვლა მინახავს, აი დამაკიაჟებული ბრჭყალებში ვამბობ ადამიანები სანაპიროზე ზღვაზე რუჯს იღებენ და ეს რამდენად უკურეაქცია აქვს სამ ყველაფერს, იმიტომ რომ ხშირია შემთხვევები რეალურად და აი კოსმეტიკური საშუალებებით ალბათ შერჩევისაც ძალიან დიდი სიფრთხილე გამოვიჩინოთ. რა თქმა უნდა, კოსმეტიკურ საშუალებებზე არც თუ იშვიათად ვითარდება ალერგიული რეაქციები, განსაკუთრებით, როდესაც რუჯის მისაღებად ვემზადებით, არავითარ შემთხვევაში არანაირი კოსმეტიკური საშუალების გამოყენება არ არის რეკომენდებული. ამ დროს მხოლოდ მზისგან დამცავი კრემები უნდა იყოს გამოყენებული და ასე ვთქვათ, სალფეტკი ხშირად უნდა შეიცავს სხვადასხვა არომატიზატორებს, აქედან გამომდინარე, არც ამას რეკომენდაციას განსაკუთრებით ისე ნაზკანზე, სადაც არის, როგორიც არის სახე და შემდეგ არ ვუწევთ რეკომენდაციას. ხოლო რაც შეეხება კოსმეტიკური ნაწარმის გამოყენებას, აუცილებლად ჰიპოალერგიული ხაზი უნდა იყოს შერჩეული, უნდა შემადგენლობას მივაქციოთ ყურადღება, თუ რა შემადგენლობა აქვს, რისგან შედგება ის და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესოა
სეზონზე ზაფხულში განსაკუთრებით გვიტევენ ხოლმე მწერები სხვადასხვა სახის, მით უმეტეს თუ გავდივართ ბუნებაში დასასვენებლად, გვიყვარს ხოლმე პიკნიკების მოწყობა წელიწადის ამ დროს და აი ეს ნაკბენები, მწერების ნაკბენისგან მიღებული და გამოწვეული ალერგიები, რამდენად რთულია მასთან გამკლავება და აი ამ კუთხით რა შეგვიძლია უთხრათ ადამიანებს? მწერების ნაკბენით გამოწვეული ალერგია, ანუ ინსექტური ალერგია საკმაოდ მნიშვნელოვან ალერგიას წარმოადგენს, ვინაიდან ის უფრო მეტად ვითარდება კრაზანას, ბზიკის, ფუტკრის ნაკბენის შედეგად, ანუ როდესაც ხდება კონტაქტი კანზე და მისი კლინიკა შეიძლება იყოს ადგილობრივი გამოვლინებიდან, ასევე სისტემური დაზიანებით. კერძოდ ადგილობრივად შეიძლება გამოიწვიოს კანის სიწითლე, შეშუპება, კანზე გამონაყარი, ხოლო სისტემურად შეიძლება გამოვლენილი იყოს თავის ტკივილით, გულის რევით, გასტროინტესტინალური სიმპტომებით, ასე ვთქვათ, კუჭნაწლავის ტრაქტის სიმპტომებით, ძლიერი თავის ტკივილით, კრუნჩხვით, გრონების დაკარგვით და სამწუხაროდ ანაფილაქსიითაც კი, რომელიც იშვიათ შემთხვევაში, მაგრამ ხდება ესე ლეტალურად, ანუ სიკვდილიანობით მთავრდება. კი, თუ როგორ უმკლავდებით ალერგოლოგებით, დაგიბრუნდებით აუცილებლად მაყურებელი გველოდება სატელეფონო ხაზზე, უპასუხოთ და გავაგრძელოთ. საღამო მშვიდობიცა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. გისმენთ. ალო, გამარჯობა. გამარჯობათ. ალბათ თქვენ სიმპტომები ჩამოთვალეთ. დიახ. აი, ხელის ხაჭნა. ცუდად მის. შეიძლება რომ უკავშირდებოდეს ალერგიასთან. ალერგიული ხელისათვის რა რეკომენდაცია? ალერგიული? ძალიან დიდი მადლობა რომ გვიყურებთ. დიახ, ცუდად გესმით, როგორც გავიგე, ეს ბატონი ბრძანებს რომ ყელის არეში აქვს აი ხაჭნის შეგრძნება, რომ და ალერგიული ხველა, ასე ვთქვათ და რა შეიძლება იყოს ამ დროს გამოსავალი? კი ბატონო, ამ დროს მიზეზების დადგენა აუცილებლად პირველ რიგში უნდა დადგინდეს თუ რა იწვევს ამას, იმიტომ რომ ნებისმიერი მცენარეული მტვრის ექსპოზიცია ჰაერში მცენარეული მტვრის მაქსიმალურმა კონცენტრაციამ შეიძლება გამოიწვიოს ეს. გააჩნია წელიწადის რომელ დროს, რომელ სეზონს ემთხვევა ეს და შესაბამისად თუ რასთან კონტაქტის დროს ვითარდება ეს. რაც შეეხება მშრალი ხველის, ანუ შეტევითი ხველის მკურნალობას, როდესაც იქნება მიზეზი იდენტიფიცირებული, შესაბამისად უკვე ადვილია მკურნალობა, მაგრამ პირველ რიგში ბუნებრივია დიაგნოსტიკას ენიჭება დიდი მნიშვნელობა. ეხლა კიდევ ერთ მაყურებელი გვირეკავდა, რომელიც სტუდიაში ვერ დაგვიკავშირდა, პრინციპში ესეთი კითხვა ქონდა, რომ რამდენად შესაძლებელია სუნამოს მიმართ ადამიანი იყოს ალერგიული და პრინციპში ეს სეზონურ ალერგიებს ალბათ არ განეკუთვნება, მაგრამ უშუალოდ ბუნებრივია სუნამოებიც, ასე ვთქვათ, დამზადებულია სხვადასხვა მცენარეებისგან, შესაბამისად ასეთ შემთხვევაში შესაძლებელი არსებობდეს ჯვარედინი რეაქციებიც, ამიტომ სუნამოს შერჩევისასაც სიფრთხილე გვმართებს, ვინაიდან თუ კი ადამიანს რაიმე ფორმით აღენიშნებოდა მანამდე ალერგია მტვრის მიმართ ან ვთქვათ რაიმე სეზონური ალერგია, ასეთ შემთხვევაში აუცილებლად უნდა მიაქციოს ყურადღება, იქნას დიაგნოსტირებული თუ რომელ მცენარეზეა რეაქცია და ამის შემდეგ მოხდეს კოსმეტიკური ნაწარმის, თუნდაც სუნამოს შერჩევა. კი ბატონო, და ჩვენ საუბრობთ მწერების ნაკბენით გამოწვეულ ალერგიებზე, აი როგორ ხდება მართვა, დიაგნოსტირება და თქვენ საკმაოდ საშიში შედეგები დაასახელეთ, სიკვდილიანობაც კი შეიძლება ესე მართულდეს. დიაგნოსტიკა ოპერატიულობას აქვს. დიახ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დროს ამ შემთხვევაში. დიაგნოსტიკა ფაქტიურად დიდ კვლევებს არ საჭიროებს, იმიტომ რომ ეს ბუნებრივად თვალხილულია ეს ყველაფერი. პირველ რიგში აუცილებლად უნდა მოხდეს გათავისუფლება იმ ნექტარისგან, რაც რისი შესვლაც მოხდა ორგანიზმში. ამის შემდეგ ხდება უკვე სიმპტომატიკის გათვალისწინებით მკურნალობა. ხშირად არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც რეანიმაციული ღონისძიებების გატარებაც კი ხდება საჭირო და პაციენტის გადაყვანა რეანიმაციულ განყოფილებაში. ხოლო ჩვეულებრივ თუ ეს ძალიან მძაფრი სიმპტომატიკით არ არის გამოვლენილი, ანტიჰისტამინური პრეპარატები, ადგილობრივად სტეროიდები, ანუ მალამოები, რომლებიც ადგილობრივად შეშუპებას, სიწითლეს მკურნალობენ, შესაძლებელია დასალევი ან პერორალური სტეროიდების მიცემა გახდეს საჭირო
და როგორც ვთქვით, მძიმე შემთხვევებში სტაციონარული მკურნალობა. თუმცა აი ამ შემთხვევაში, როდესაც ნაკვენთან გვაქვს საქმე, დიაგნოსტირება ალბათ უფრო იოლია, მიხვედრა პრინციპში თუ რისგან აქვს ადამიანს ალერგია, იმიტომ რომ ვიზუალურადაც ალბათ შესამჩნევია, შესიებული ან ნაკვენის არის და ასე შემდეგ. რამდენ რთულია და რა ხერხებით ხდება დიაგნოსტირება, როდესაც საუბრობთ მაგალითად მზისგან, ყვავილისგან, მცენარისგან ან რომელიმე კოსმეტიკური თუ ჰიგიენის საშუალებებისგან მიღებულ ალერგიებზე და როგორ ხდება გამიჯვნა და კვლევა იმისი თუ რა ალერგია აქვს ადამიანს. თუ კი კოსმეტიკურ ნაწარმს ვეხებით, მაშინ კვლევა ხდება ფეჩ ტესტები, ეგრეთ წოდებული, როდესაც სპეციალიზირებულ კამერებში ხდება ამ საკვლევი ალერგენების დაწვეთება და ისინი ემაგრება ზურგზე, ხდება 42-72 საათის განმავლობაში მისი დატოვება და შემდეგ, ვთქვათ, მოცემული სურათის მიხედვით შეჯამება თუ რაზე არის ალერგია. ხოლო რაც შეეხება სეზონურ ალერგიას, თუ რომელი მცენარის მტვრის მიმართ აღენიშნება პაციენტს მომატებული მგრძნობელობა, ამის დიაგნოსტირება ხდება ეგრეთ წოდებული პრიკ ტესტები, კანის ტესტებით. ეს არის აბსოლუტურად არაინვაზიური, უსაფრთხო, ადვილად შესასრულებელი პროცედურა, რომლის დროსაც საკვლევი მცენარის ალერგენი ეწვეთება წინა მხარზე და ფაქტიურად შედეგს ხედავთ დაახლოებით 20-30 წუთის შემდეგ. ეს არის ყველაზე ეს არის უტყუარი მეთოდი. ეს არის უტყუარი მეთოდი დღესდღეობით, რაც გამოიყენება მცენარეული ალერგიების სადიაგნოსტიკოდ. აი, ორსულ ქალბატონებში როგორ არის? არის რაღაცა განსაკუთრებული პრეპარატები, თუ ამ დროს თქვათ აი ეს მკურნალობა და ეს ერთგვარი პრეპარატების მიღება უკუნაჩვენებია დაუშვათ, იმიტომ რომ მაინც რაღაც ეს არის სპეციფიკური კი ბატონო, რაც შეეხება კვლევის მეთოდებს, არაფერი არ იცვლება, ხოლო მკურნალობაში ცოტათი შეზღუდულები ვართ. პირველ რიგში აუცილებელია არავნო, ხოლო შემდეგ რისკის სარგებელის გათვალისწინებით ხდება პრეპარატების დანიშნა. არსებობს მედიცინაში B-ჯგუფის B კატეგორიის პრეპარატები, რომლებზეც არსებობს ჩატარებული კვლევები და ისინი არის უსაფრთხო ნაყოფისათვის, მაგრამ მიუხედავად ამისა, სასურველია განსაკუთრებით პირველ ტრიმესტრში არ მოხდეს პრეპარატების დიდი დოზით მიცემა. აქედან გამომდინარე, თუ კი პაციენტს ორსულობამდე ან მანამდე პერიოდში აღენიშნება მსგავსი სიმპტომატიკა, სასურველია მან ჩაიტაროს დიაგნოსტიკა, დაიწყოს დროული მკურნალობა, რათა უზრუნველყოს ნაყოფის ჯანმრთელობა. დიახ, და ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ საუბრო გქონდა მანამდეც საუბარი, ვიდრე როცა გეგმავდით ამ გადაცემას, როგორ გავარჩიოთ სეზონური ალერგიები და გაციება ერთმანეთისგან, იმიტომ რომ სიმპტომები თქვენს გადაცემის დასაწყისში აღნიშნეთ, იგივე ხველება, სუნთქვის გართულება, თავის ტკივილი ძალიან გავს გაციებას და მოკლედ როგორ გავარჩიოთ დიაგნოზი. ნამდვილად სიმპტომატიკა დასაწყისში თითქმის იდენტურია, მაგრამ რამდენიმე ფაქტორს ენიჭება აქ მნიშვნელობა. პირველ რიგში გასათვალისწინებელია ასაკი. სეზონური ალერგიული დაავადება უპირატესად ჩნდება 4-5 წლის ასაკში და პიკს აღწევს 10, 11, 12 წლის ასაკში. ანუ უფრო ჩვილ ასაკში ფაქტიურად სეზონურ ალერგიაზე საუბარი არ არის. ასევე მნიშვნელოვანია ტემპერატურული მაჩვენებელი, თუ კი სიცხე, ასე ვთქვათ, ორგანიზმში ტემპერატურა მომატებულია, ეს უფრო სურდოს და გაციების მანიშნებელია, ვინაიდან ალერგიისთვის ტემპერატურული რეაქცია არ არის დამახასიათებელი. ამასთანავე მნიშვნელობა ენიჭება კიდევ თუ წელიწადის რომელ დროს, ანუ თუ კი გაციების სიმპტომები, ხველა, ცემინება გრძელდება ერთ კვირაზე მეტი ხნის განმავლობაში და მას აქვს სეზონურობა, ანუ რამდენიმე წლის განმავლობაში ერთი და იგივე დროს ვითარდება, ეს უფრო ალერგიის სასარგებლოდ მეტყველებს. ასევე დიდი მნიშვნელობა აქვს გამონადენს, რომელიც ალერგიის დროს არის წყლის მაგვარი, ხოლო ინფექცია, გაცივების დროს ცხვირიდან გამონადენი, რასაკვირველია, ხოლო გაცივების დროს ეს არის გამჭვირვალე თავდაპირველად, შემდგომ ხდება ბლანტი და იცვლის ფერს. კარგით, მაყურებელი გველოდება ქალბატონ თეამორიგი. მატყობინებენ რომ გავიდა გაითიშა ზარი სამწუხაროდ პრინციპში გადის სიწურება პირველი ბლოკისთვის განკუთვნილი დრო მე დარჩენ დროში მინდა ვისაუბროთ შესაძლებელია თუ არა ალერგიისგან განკურნება და თავის დაღწევა პერმანენტული მკურნალობით თუნდაც ეს არის შეკითხვა რომელიც ჩვენთან მოსულ პაციენტებს ფაქტიურად ყველას აწუხებს ამაზე ცალსახა პასუხი ფაქტიურად არ არსებობს ალბათ, მაგრამ ალერგია დღესდღეობით საბედნიეროდ არის დაავადება, რომელიც არის მართვადი.
ხოლო აი როგორც წეღან აღნიშნე სპეციფიური იმუნოთერაპიის საშუალებით, რომელიც ტარდება იმ კონტინგენტზე, რომელზეც წეღან საუბრობდი, შესაძლებელია 10-15 წლის განმავლობაში მივაღწიოთ რემისიას და მე ვფიქრობ ეს ძალიან მნიშვნელოვანი და საკმაოდ დიდი დროა იმისთვის, რომ პაციენტს აღნიშნული სიმპტომები აღარ უვითარდებოდეს. უბრალოდ აქ არის ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, როდესაც ვაქცინაცია იწყება პაციენტთან, პაციენტებს აქვს მოლოდინი, რომ პირველივე ნემსის შემდეგ უნდა დატოვონ პრეპარატების მიღება და მიიღონ შედეგი. ეს არის ფაქტიურად მცდარი, პირიქით მკურნალობის, ანუ ვაქცინაციის დასაწყისში შესაძლებელია სამკურნალო პრეპარატების დოზის გაზრდაც კი მოგვიწიოს. აი მაქსიმალურ ფაქტიურად შედეგს, სტაბილურ შედეგს ვხედავთ 1 წლის შემდგომ, ხოლო ეს პროცედურა ტარდება 3 წლის განმავლობაში ზედიზედ, როდესაც ალერგენი შედის აღმავალი დოზით, ანუ თანდათან დოზა მატულობს და შედეგი, როგორც გითხარით, გრძელდება საკმაოდ დიდხანს. თუმცა აი ასაკს თუ აქვს მნიშვნელობა, რა ასაკიდან გადავწყვეტ, რომ ვიმკურნალოთ და იქნებ დავაღწიოთ თავი ამ ალერგიებს, იმიტომ რომ ადრეულ ასაკში თქვენ ახსენეთ, რომ 4 წლის ასაკიდან ვლინდება და პიკს აღწევს 10-11 წლის ასაკში. თუ კი ნაადრევად დავიწყეთ მკურნალობას, შესაძლებელია, ანუ აი ეფექტურობა რამდენად უფრო ბუნებრივია, როდესაც ხდება უკვე დიაგნოსტირება, რაც უფრო მალე ხდება მკურნალობის დაწყება, შედეგიც შესაბამისად უფრო მალე დგება და სიმპტომების სიძლიერე ისეთი არ არის, როგორიც გვიან დაწყებულ მკურნალობის შემთხვევაში. ბატონო, თუ შევაჯამებთ აი რეკომენდაციები, იმიტომ რომ ცხელი სეზონი იწყება, კიდევ ერთხელ რომ ძალიან რეზიუმე სახით უცხოთ მაყურებელს, რა შეიძლება გააკეთონ იმისთვის, რომ აი სეზონური ალერგიები, რაც ზაფხულისთვის არის დამახასიათებელი, დაიცვან ამ ყველაფერსთან თავი და დაგემშვიდობებით. კი ბატონო, პირველ რიგში აუცილებლად უნდა მოხდეს, როგორც თავში აღნიშნე, დიაგნოსტირება, პაციენტმა უნდა იცოდეს თუ რომელ მცენარეზე აქვს ალერგია, ასევე პაციენტმა უნდა იცოდეს თუ მის დაავადებაში გამოწვევი ალერგენი როდის არის მაქსიმალურად მაღალი კონცენტრაციით ჰაერში წარმოდგენილი. ამასთანავე მინდა აღვნიშნო, პაციენტები აუცილებლად უნდა იყვნენ ინფორმირებული იმის შესახებ, რომ სეზონური ალერგიით დაავადებულ პაციენტებს შეიძლება აღენიშნებოდეს ხილზე რეაქცია, ანუ ამას ეწოდება ჯვარედინი რეაქცია. მაგალითად, ამბროზია ვახსენეთ, ამბროზიაზე ალერგიის შემთხვევაში შესაძლებელია პაციენტს მთელი წლის განმავლობაში აღენიშნებოდეს ალერგია კივსა და ბანანზე, ასევე არყის ხეზე ალერგიის შემთხვევაში პაციენტი უნდა მოერიდოს ვაშლს, გარგარს, ატამს, კიტრს, თხილს და ასე შემდეგ. ანუ პაციენტი უნდა იყოს ინფორმირებული თუ რა სახის ალერგია აქვს მას. ამასთანავე რეკომენდაციები, როგორც წეღან ვახსენეთ, აუცილებლად უნდა მოერიდოს ცხელ ქარიან ამინდში გარეთყოფნას, ვინაიდან ამ მცენარის სპორები დიდ მანძილზე, საკმაოდ ფართო რადიუსში ხდება მისი გავრცელება. ასეთი პაციენტებისთვის წვიმიანი ამინდი უფრო მეტად ხელსაყრელია და უფრო მშვიდად გრძნობენ ისინი თავს, ვინაიდან ამ დროს ხდება მტრის დალექვა და აქედან გამომდინარე ეს კი ბატონო და მე მგონი მნიშვნელოვანია რომ მშობლებსაც ბავშვებთან დაკავშირებით არ უნდა გამორჩეთ სიმპტომები და რაღაც გარკვეული გართულებები და არ უნდა დატოვონ ყურადღების მიღმა აუცილებლად რომ არ მიიღოს სავალალო შედეგები. ძალიან დიდი მადლობა რომ ვიყავით ჩვენ გადაცემის სტუმარი. ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო ინფორმაცია მივაწოდეთ ჩვენს მაყურებელს. გადაცემის პირველ ნაწილში სეზონურ ალერგიებზე გესაუბრეთ გადაცემის შეკითხვებს საოჯახო მედიცინის რეგიონული ცენტრის ექიმი ალერგოლოგი თეა მიქანაძე პასუხობდა. რეკლამის შემდეგ ბავშვებში ტყუის შემცველობაზე გესაუბრებით ეთერში საოჯახო მედიცინის რეგიონული ცენტრის ოჯახის ექიმთან მზია ფევაძესთან ერთად დაგიბრუნდებით და გველოდეთ. რეკლამის შემდეგ ისევ პირდაპირ ეთერში ვართ გადაცემის მეორე ნაწილში ბავშვებში ტყუის შემცველობაზე გესაუბრებით. გადაცემის და თქვენს შეკითხვებს საოჯახო მედიცინის რეგიონული ცენტრის ოჯახის ექიმი მზია ფევაძე უპასუხებს. საღამოშვიდობისა, ქალბატონ მზია, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენ გადაცემის სტუმარი. საკმაოდ დიდი დრო გავიდა მას შემდეგ რაც ჩვენთან იყავით სტუდიაში. ამჯერად მოკლედ ისეთ აქტუალურ თემაზე ვსაუბრობთ, როგორც არის ტყვია და მისი შემცველობა ორგანიზმში. ბოლო დროს ძალიან აქტუალური და პოპულარული გახდა ეს თემა. ერთგვარი პანიკაც კი მოიცვა მშობლებმა და რაღაც კამპანიაც იყო, ხო უფასოდ ტარდებოდა გამოკვლევები და ყველას უნდოდა რომ რაღაც ამ კვლევაში მისი შვილი ხვედრილი იყო, იმდენ რამდენად ცოტათი ძვირადღირებული სიამოვნება იმ ტესტების ჩატარება. ყველამ ალბათ ბევრმა შეიძლება არიან ადამიანები და აუცილებლად იქნება ვინც არ იცის აი ამ ნივთიერების შესახებ და მძიმე მეტალის შესახებ. პირველ რიგში აი მოკლედ რომ აღწეროთ თუ რა არის ტყვია და რა მავნეზე მოქმედებით ხასიათდება ის.
მოგესალმები, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებლებს, მადლობა რომ მომიწვიეთ სტუდიაში მეტად აქტუალური თემის განსახილველად. უნდა ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ მივაწოდოთ ჩვენს მაყურებელს სწორი ინფორმაცია აი ამ თემასთან, ამ საკითხთან დაკავშირებით. ტყვია ეს არის ზოგადად მძიმე ტოქსიური ელემენტი, რომელიც მდებარეობს გარემოში და ძირითადად ეს არის დედამიწის ქერქში, მაგრამ მან საზოგადოების განვითარებასთან დაკავშირებით ფართო გამოყენება ჰპოვა და ზუსტად ეს არის შედეგი იმისა, რომ გარემო დაბინძურდა და შესაბამისად ადამიანის ჯანმრთელობაზე ზიანის მომტანი გახდა. ახლა რაც შეეხება იმას, თუ აი რა არის ძირითადი დაბინძურების წყარო, რა არის, ეს არის საწარმოო ნარჩენების განმეორებითი აი ხელმეორედ გამოყენებისათვის მისი დამუშავება, ასევე სამთო წარმოება. ჩვენს ირგვლივ ყველგან არის აბსოლუტურად ეს ტყვია, შეიცავს ისეთი ნივთიერებები, როგორიც არის ეს სამშენებლო მასალები, საღებავი არის ჩვენს ქალაქში განსაკუთრებით და არა მარტო ჩვენს ქალაქში. კი, ეს ბენზინი, რომელიც ტყვის შემცველი არის, მაგრამ უნდა აღნიშნოს, რომ მიმდინარეობს მუშაობა იმასთან დაკავშირებით, რომ სადღაც 2020 წლისათვის უკვე ტყვის შემცველი ბენზინი უკვე აღარ უნდა იყოს შემოტანილი. თუმცა მძღოლები მუდმივად წუწუნებენ აი საწვავის ხარისხზე. კი, წუწუნებენ და მართლებიც არიან. ასევე ჭურჭელში, აი ბროლის ჭურჭელი, ფერადი მინის მინაშიც არის მის შემცველობა, არის აბსოლუტურად კოსმეტიკურ საშუალებებში, ყველაზე სამწუხაროა, რომ ბავშვის სათამაშოებშიც დაფიქსირდა ტყვის მაღალი შემცველობა და გასათვალისწინებელი აბსოლუტურად ყველა ფაქტორი იმასთან დაკავშირებით, რომ არ მოხდეს ორგანიზმში ტყვის შეჭრა. თუმცა როცა ამდენად მასშტაბურად არის ირგვლივ და ყველგან და ყველაფერში დაწყებული საკვებით დამთავრებული, არ ვიცი, სათამაშოებით, მათ შორის ალბათ რთულია ცოტა თავის არიდება. რომელი ასაკის რა ასაკიდან განეკუთვნებიან ადამიანები რისკის ჯგუფს თუ ესეთი შეზღუდვები მაინც არსებობს? ზოგადად რისკის ჯგუფს აბსოლუტურად განეკუთვნება ნებისმიერი ასაკის ადამიანი, მაგრამ განსაკუთრებით გამოყოფთი 2 წლიდან 5 წლამდე ასაკის ბავშვებს და გამოყოფთი 2 სულებს. ეხლა რატომ 2 წლის ასაკიდან ბავშვებს? იმიტომ რომ ახალშობილიდან 2 წლამდე ბავშვები ძირითადად მაინც დედის რძით იკვებებიან და ადაპტირებული ნარევებით იკვებებიან და შესაბამისად მათი საკვები უფრო ეკოლოგიურად სუფთა და დახვეწილია, მაგრამ 2 წლიდან ისინი უკვე ჩვეულებრივად საკვებს მიირთმევენ და აქედან გამომდინარე მშობელი კი ცდილობს რომ შეიძინოს ეკოლოგიურად სუფთა საკვები, მაგრამ რამდენად არის ის ეკოლოგიურად სუფთა, ეს უკვე სხვა თემა არის. მით უმეტეს ალბათ ჩვენ სოციალური ფონის გათვალისწინებით აი ამ ბალანსის დაცვა ალბათ ძალიან რთულია, ძალიან. რა უკუშედეგებით ხასიათდება? იმიტომ რომ ერთია რომ უშლის ზრდა განვითარებას ხელს ბავშვებში მოქმედებს ნერვულ სისტემაზე, რა მავნე თვისებებით გამოირჩევა? ხასიათდება ნამდვილად მავნე არის როცა უნდა აღინიშნოს რომ ორგანიზმში ტყვის შეჭრა ხდება როგორც საკვების გზით, კონტაქტური გზით, ასევე ჰაერის გზით. ეხლა ძირითადად ბავშვებში, რომელ ორგანიზმშიც ჩალაგდება ტყვის მაღალი შემცველობა, შესაბამისად იმ ორგანოს სიმპტომატიკა გამოვლინდება. მაგრამ განსაკუთრებით ბავშვებში მწვავედ ნერვულ სისტემაზე მოქმედებს და შესაბამისად ვლინდება ნერვული სისტემის შემაფერხებელი და შესაბამისად გონებრივი ჩამორჩენა ზრდაში. ეს არის გონებრივი ჩამორჩენილობა, ფსიქომოტორული განვითარების შეფერხება, ასევე შესაძლებელი არის კონცენტრაციის უნარის დაქვეითება, ასევე შეიძლება გქონდეს აი ჰიპერაქტიური იყოს ბავშვი, ან კიდევ ქცევის გაუკუღმართება გქონდეს, არაადეკვატური ქცევა გქონდეს, დასწავლის უნარების შეფერხება არის აქ მნიშვნელოვანი, სწორედ დედა ამახვილებს ამაზე ყურადღებას, რომ ის ვერ ითვისებს სასწავლო მასალას, განსაკუთრებით კიდე მითითებული არის, რომ უჭირთ მათემატიკის აი ამ საგნის ათვისება და ეს არის ძირითადად აი ნეირო
განვითარების შეფერხებები. კი ბატონო, გამოვლენა როგორ ხდება? კოგნიტურ სფეროს, შემეცნებით სფეროზე აისახება ზუსტად ტყუის უარყოფითი ზეგავლენა, მაგრამ ისე ზოგადად აი რომელიმე კონკრეტული პათოგენური ნიშანი, რა თქმა უნდა, არ ახასიათებს ტყუით მოწამვლას, ის გამოვლინდება ზოგადი ინტოქსიკაციის სიმპტომატიკით. ანუ შესაძლებელია რომ დავუშვათ ის დასაშვებ ზღვარზე მეტად დაგროვდეს ორგანიზმში ტყვია და აი სიმპტომები უცებ არ იყოს გამოხატული, იმიტომ რომ ბავშვს მოზარდს თუ ზრდასრულ ადამიანს გარკვეული იმუნიტეტი ქონდეს, ან ჩვენ გადაცემის დაწყებამდე ახსენებთ ნივთიერებებს, როდესაც თქვათ წაფერხებს ამის გამოვლენას. კი, იცით როგორ არის, მაგალითად საოჯახო მედიცინის რეგიონულ ცენტრში შემთხვევით პაციენტებზე მოხდა სკრინინგი ტყუის სისხლში გამოვლენისა. აქედან გარკვეულ ბავშვებს აღმოაჩნდათ აბსოლუტურად ნიშან-თვისებები არ იყოს, შემთხვევითი პაციენტები იყოს, თუ სხვა სიმპტომებით იყვნენ შემოსული, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ჰქონდა დასაშვები ნორმა, მაგრამ ესეც საკამათოა, დასაშვები ნორმა, ანუ როგორც ასეთი ჯერ არ შეთანხმებულა მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია რაღაც ნორმაზე, მაგრამ მივიდა მაინც იქამდე, რომ 5 მგ დეცილიტრზე მიკროგრამ დეცილიტრზე ქვემოთ ან უნდა უტოლდებოდეს მას, ნუ სავარაუდოდ ეს უნდა იყოს დასაშვები ნორმა. თუ ამაზე მეტიც იყო, მაგრამ ამ შემთხვევაში არ მოხდა მისი შესაძლებელია ტყუის მაჩვენებელი იყოს ორგანიზმში, მაგრამ არ გამოვლინდეს გარკვეული სიმპტომები. არ შეუერთეს იგი გემოგლობინს და შესაბამისად არ დაშალოს და ეს იმიტომ რომ ორგანიზმი ამ დროს გაჯერებული არის კარგი ნივთიერებებით, ეს არის კალციუმით, C ვიტამინით, რკინით და ასე შემდეგ. ხო, ანუ როგორ ხდება სიმპტომები მაშინ, როდესაც მშობელს მოყავს შვილის შემოწმებაზე? რა აჩენს ეჭვს და აი ოჯახის ექიმებს, ტოქსიკოლოგებს თუ ასე შემდეგ სპეციალისტებს, როგორ მიგაქვთ ეჭვი, რომ აქ შეიძლება იყოს მომატებული ტყვის შემცველობა ორგანიზმში, ანუ რაღაცა გულისრევები არის? გითხრათ, ეხა პირადად ჩემს პრაქტიკაში, რომ კონკრეტულად ეჭვი მიმეტანოს ტყვის მაღალ შემცველობაზე, ეს არ ყოფილა. თუმცა ის ჩამოთვლილი, რომ ძირითადად ფსიქიკური განვითარების შეფერხება, ან კიდე აი ეს მეხსიერების დაქვეითება, დასწავლის უნარჩვევი, ეს უკვე მკვეთრად გამოვლენილი არის. ამ შემთხვევაში დედას უნდა ვიმუშავებთ ხოლმე სტრატეგიას, ვეკითხებით, ვსწავლობთ ბავშვის აბსოლუტურად ყველანაირ სფეროს, სოციალურ სფეროს, კვებით ფაქტორებს, გავითვალისწინებთ თუ რა გარემოში იზრდება იგი, გამოვკითხავთ აი ამ ყველაფერს. შესაბამისად გავაკეთებთ შემდეგ სისხლის საერთო ანალიზს, გავაკეთებთ C-რეაქტიულ ცილას და ფერიტინს. ფერიტინი ეს გახლავთ ორგანიზმში რკინის მარაგის შემფასებელი სპეციალური კვლევა და ამის შემდეგ თუ უკვე ცვლილებები არ არის, ის შესაძლებელი დაგვარად შეიძლება არც მივიტანოთ ეჭვი ტყვის მაღალ შემცველობაზე, მაგრამ თუ კი მივიტანეთ და მაინც თუ კი ტყვის მაღალი შემცველობა გვაქვს, შესაძლებელია უბრალოდ ბავშვს ვურჩიოთ, რომ მშობელს ვურჩიოთ, რომ გააგრძელოს კარგი ჭამა, კვება ბავშვთან მიმართებაში, შესაბამისად ვასწავლეთ თუ როგორ მომზადოს ჯანსაღი პროდუქტები, როგორ შეიძინოს, ოთახი როგორ მოხდეს, ოთახის განიავება, სველი კი, რეკომენდაციებს მკურნალობაზე მე აუცილებლად კითხავ ცოტა უფრო დასასრულისკენ. მანამდე მინდა აი დიაგნოსტირება, იმიტომ რომ როდესაც ტყვია ხდება ორგანიზმში, ის ავტომატურად გადადის სისხლში, ერევა ერითროციტებს, მოკლედ სისხლს და ხდება რაღაც გარკვეული ინტოქსიკაცია თუ კი, ერევა იმ შემთხვევაში თუ კი იმუნიტეტი არის დაბალი. რაც უფრო იმუნიტეტი არის ბავშვის დაბალი, მით უფრო დაავადების მიმღებლობა არის მაღალი. ამისათვის უნდა თუ დაბალი ანუ ჰემოგლობინის წარმოშობა ქრეითება და ასე შემდეგ, მაგრამ როგორ ხდება დიაგნოსტირება? ანუ როდესაც ლაბორატორიული კვლევები კეთდება ალბათ გარკვეული ანალიზები, შესაძლებელია რომ არ გამოჩნდეს ერთი არა, ჩვეულებრივად ვენურ სისხლში ვიღებთ ვენიდან სისხლს და კეთდება ჩვეულებრივად ტყვიასი ანალიზი. ეს ცოტა ძვირადღირებული ფიფუნებაა, ზუსტად ამიტომ არის დაფინანსებული აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს მიერ ეს კვლევა და კეთდება ჩვენს პოლიკლინიკაში.
და როგორ ხდება მკურნალობა ამ შემთხვევაში, აი დადგინდა, თუ კი თან მით უფრო ალბათ რთულია ზღურის დაწევა, იმიტომ რომ რა ზღვარზე უნდა ჩამოვიყვანოთ ეს ტყუის შემცველობა ორგანიზმში, რომ აღარ იყოს სახიფათო, მით უმეტეს თუ კი მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ არ არის განსაზღვრული მინიმალური ან მაქსიმალური დონე. აქ ისევ და ისევ მკურნალობის მეთოდები ძირითადად მოიცავს პრევენციული ღონისძიებების გატარებას აბსოლუტურად ყველა მხრივ. ეს არის მულტისექტორული პრობლემა. ეს არ არის მხოლოდ სამედიცინო რაღაცა ხედვით, რომ მივცეთ მედიკამენტი და ეს მოგვარდეს ეს პრობლემა. აქ უნდა აბსოლუტურად გამოკვლეული იყოს, როგორც აღნიშნე უკვე ის გარემო, სადაც იმყოფება ბავშვი. შესწავლილი უნდა იქნას ის სათამაშოები, რითიც ერთობა, აი ის მაგიდა, სადაც ზის და დროს ატარებს ბავშვი, არ იყოს საღებავები აქერცლილი. ვასწავლოთ დედას მისი დასუფთავების მეთოდები. აი უნდა გავითვალისწინოთ უბრალოდ აი ხელის კვებით პროდუქტების მომზადებაც უნდა ვასწავლოთ, რომ არ შეიძლება თბილი და ცხელი წყლით გაირეცხოს ხილი და ბოსტნეულე. აუცილებლად უნდა გამდინარე ცივი წყლით გაირეცხოს. თუნდაც ის რომ აი წყლის ონკანიდან გამონადენი წყალით შეიცავს რკინას, იმიტომ რომ თვითონ მილების შენადნობი რკინას შეიცავს და აქედან გამომდინარე რომ დიდხანს უნდა მოუშვათ წყალი და შემდეგ უნდა მოხდეს მისი ავსება ჭურჭელით და ასე შემდეგ. ეს ღონისძიებები უნდა იყოს აუცილებლად გათვალისწინებული. ძალიან საინტერესო ფაქტი წავიკითხე, მე ჩემთვისაც მოლოდნელი იყო, ყოველთვის ვიცოდით რომ მომინანქრებული ჭურჭელში მომზადებული საკვები უფრო უსაფრთხო იყო, თუმცა ამ დროს აღმოჩნდა რომ შესაძლებელია ოდნავ ნაფრთხენიც თუ არის იქ ამოტოხილი აბსოლუტურად არ შეიძლება. შემცველობა მაღალია ამ დროს ტყუის და ზიანის მომტანი. კი, როდესაც არ მოფრთხილია, ან სხვა შემთხვევაში უნებელია, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში უნებელია. კი ბატონო და რა თქმა უნდა ვენდოთ იმ ფირმას, ვისი ფირმის გამოშვებაც არის ეს ქვაბი იქნება ჭურჭელი თუ რაც. კი ბატონო და დავსვით დიაგნოზი პრინციპში და გადადვებთ მკურნალობის ეტაპზე, ხო, ყველაზე საინტერესო ნაწილი არის ალბათ ეს, რამოდენად ხელმისაწვდომია, თქვენ ახსენეთ რომ ჯანდაცვის სამინისტრო აფინანსებს, ეს ფინანსდება ქალბატონზეა მოწყვლადი ჯგუფებისთვის თუ ნებისმიერ მსურველს შეუძლია? რა თქმა უნდა, ნებისმიერი მსურველი რომ მოვიდეს ასე და აი მე მჭირდება ტყვის განსაზღვრა, ესე არ ხდება რა. აქ ცოტათი ეჭვის დონეზე მაინც უნდა იყოს მეტანილი რაღაც ეჭვი მაინც უნდა გაჩნდეს ექიმს, რომ შესაბამისად ამ კვლევაზე ამ კვლევით ეს კვლევა ჩაუტაროთ პაციენტს. და თუ კი დადგინდა მაღალი დონე, სადღაც 10-15 მგ/დეცილიტრზე მეტი, ასეთ შემთხვევაში ითვალისწინებს აი ეს პროგრამები, რომელიც გითხარით, აი უმწეო პაციენტებში კი როგორც ვიცით, ახლა არ მინდა რომ შევცდა, კვების ვაუჩერსაც კი აძლევენ. აი ამ დონეზე ზოგადად ანუ ხშირად ისმება კითხვა, როდესაც ტყვის შემცველობაზე საუბარი გააქტიურდა, რომ აი ამცირებს თუ არა სიცოცხლის ხანგრძლივობას, არის თუ არა ეს პირდაპირ პროპორციული, უქმნის თუ არა სიცოცხლის ხანგრძლივობას ნებისმიერი არასწორად მართული დაავადება ამცირებს საერთოდ და შესაბამისად, იცით, აქ გასათვალისწინებელი და მშობლებმაც უნდა კარგად გაიგოს, რომ თუ კი აღმოაჩნდა პაციენტს და ბავშვს განსაკუთრებით აი ეს ტყუა, აუცილებლად გარემო შეფასება უნდა მოხდეს, რომ ის საშიში არის მაშინ, როდესაც ადამიანი იმყოფება ქრონიკულად ტყვის შემცველ გარემოში. აი ქრონიკულად. ყველა ასე ვარ დროთან გარემოში, ესეთი გამონაბოლქვის ამ შემოვლობის. არა, იცით რა არის? ძალიან აქტუალური თემა არის და ამასთან დაკავშირებით უკვე ღონისძიებები ტარდება. კი ბატონო, აი როდესაც ვეცნობოდი ლიტერატურას, აი იქ იყო საუბარი, რომ გარდა სისხლისა თუ ორგანიზმისა შესაძლოა ეს ტყვია გაჯერდეს ძვლოვან სისტემაშიც და ეს ხო სიმტკიცეც დაუკარგოს აი ძვლოვან. ზამნად მაღალია პროცენტულად ესეთი შემთხვევები და აი ამ დროს არის თუ არა სპეციფიური სამკურნალო საშუალებები, იმიტომ რომ საუბარი იყო იმაზე, რომ აი უფრო მყიფე და მტრევადი ხდება ძვლოვანი სისტემა. რა თქმა უნდა, ამ დროს მყიფე და მტრევადი ხდება, იმიტომ რომ კალციუმის მარაგი ფაქტობრივად არ აქვს და ზუსტად ამიტომ არის ის, რომ კალციუმის მდიდარი საკვებთან ერთად კალციუმის პრეპარატებით შეიძლება დაიჭირთოს
პაციენტი რკინის შემცველი პრეპარატებით და რკინის შემცველი საკვებით მომარაგდეს მისი ორგანიზმი და ასე შემდეგ. ძირითადად ამ შემთხვევაში როგორ ხდება ძვლიდან ტყუის გამოდენა, ეს უფრო მედიკამენტოზური მკურნალობის არა, მედიკამენტოზური მკურნალობის ჩართვა ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც ტყუის შემცველობა სისხლში საგანგაშოა. ეს სადღაც 60 მგ/დეცილიტრზე მეტი უნდა იყოს და თუ კი მეტი გვაქვს, აი ეს ძალიან მძიმე სიმპტომები ვითარდება ამ შემთხვევაში. აი შესაძლებელია კრუნჩხვებიც კი განვითარდეს და ყოფილა დაფიქსირებული არის შემთხვევები, სადაც 100-150 მგ/დეცილიტრზე ადის, ამ შემთხვევაში დეცილიტრზე ადის, ამ შემთხვევაში სიკვდილიც კი შეიძლება განვითარდეს. მაგრამ ისევ აღნიშნავ, რომ ასეთი ფაქტი ჯერჯერობით არ ყოფილა და კვლევაც აქვს, ყველა კვლევაში ეწერა და მითითებული იყო ეს რომ კვლევა არის. ოღონდ უნდა აი ძალიან სამწუხაროა, რომ არ ხდება ჩვენთან ჯერჯერობით ამაზე ასე დიდი აქცენტის გადატანა, მაგრამ ნებისმიერი აი ეს სოფლის პროდუქტიც რომ იყოს, აუცილებლად უნდა იყოს ეკოლოგიურად სუფთა გარემოში მოყვანილი და არც ნიადაგი არის შესწავლილი, არც ჰაერი არის შესწავლილი, არც ის პროდუქტი არის არ არის შესწავლილი, თუმცა მაინც ხილი მიიჩნევა, რომ უფრო ეფექტურად ებრძვის ტყვიას. იმიტომ რომ პოლივიტამინების კრებულია. და ზოგადად ანუ რა ითვლება, აი როგორ მკურნალობთ, როგორ არჩევთ, როგორ მიუდგეთ პაციენტს, აი მოიყვანა მშობელმა ბავშვი, ან მოგმართათ მოზარდმა თუ ესე შემდეგ და დაუდგინდა ორგანიზმში ტყუის მაღალი შემცველობა, როგორია თქვენი ნაბიჯები ამ პაციენტთან პრინციპში? რა თქმა უნდა, პირველ რიგში მშობელი უნდა დავამშვიდოთ, რომ მას არ აქვს არანაირი პანიკის საფუძველი. აუხსნათ ყველა ის და მითითებები მივცეთ პრევენციულ ღონისძიებებთან დაკავშირებით და აბსოლუტურად როცა დავარწმუნებთ მშობელს, რომ იმუნიტეტის გაძლიერება აქ მთავარი არის და ვერ მოერება ტყუის ის შემცველობა, რაც იმ მომენტისთვის დაფიქსირდა, ასეთ შემთხვევაში პრობლემა თითქმის მოგვარებული. და აი ეს მედიკამენტოზური საშუალებები რამდენად მრავალფეროვანია და ისეთ მედიკამენტოზური საშუალებები არის ისეთი ხელაციის მეთოდი ქვია, შეჰყავთ ისეთი ნივთიერება, ოღონდ ეს ფაქტობრივად აქ არ ხდება, არ ვიცი, ნამდვილად არ ხდება. და სხვათა შორის ერიდებიან ხოლმე ამის გაკეთებას, იმიტომ რომ ჩატარებას, იმიტომ რომ ამ დროს ხდება ძალიან მაღალი ტოქსიური ნივთიერებების შეყვანა და ერთგვარად მისი გამოდევნაც რისკის ქვეშ არის. ფასდება რა რისკი და სარგებელი და შემდეგ უკვე გადაწყვეტილების მიღება. კი ბატონო, ამ მეთოდს თითქმის არ მისდევენ ხოლმე. რძის მჟავე პროდუქტების მიღება რამდენად უწყობს ხელს ამ ტყუის გამოდევნას და ამ ბალანსის მიღწევას ორგანიზმში, ამაზე რაღაცა იყო საუბარი პრინციპში. რძის პროდუქტების მიღებაც მნიშვნელოვანი არის კალციუმის დიდი შემცველობის და გამო. კი ბატონო, თქვენ წარმოდგენილი გაქვთ ხაბატონზეა გარკვეული ტესტი, ხო, როდესაც აღმოჩნდება, რომ რაღაც დაუშვათ დასაშვები ნორმა, მაინც მივიღოთ, რომ ეს არის 5 მიკროგრამ/დეცილიტრი, ამაზე მეტი თუ არის, ჩვენ არსებობს ესეთი ინდივიდუალური კითხარი ბავშვის საცხოვრებელ გარემოში ტყუით დაბინძურების რისკ ფაქტორების იდენტიფიცირებისათვის, სადღაც ეს მოიცავს 77 კითხვას და ამით ჩვენ ვგებულობთ უბრალოდ კონკრეტულად ზუსტად რა გარემოში უწევს ბავშვს ყოფა. ეს აი მაგალითად თუნდაც ის რომ ბენზინგან სად მუშაობს დედა, მამა, ჩამოთვლილი არის ყველა ეს სარისკო ადგილები, სადაც შეიძლება იმუშაოს მოგაწოდოთ. ცელი კითხვარი არის. აბსოლუტურად ჩავდივართ 80-მდე კითხვა. რითი იკვებება ბავშვი და შესაბამისად აქედან უკვე მითითებებს ვიძლევით, რომ რამდენადაც შეძლებს მშობელი, რომ გაითავისუფლოს აი ასეთი ყოფისგან თავი. ხო ბატონო, მოკლედ ძალიან ცოტა დრო რჩება დასასრულისკენ რომ წავიდეთ, ხო ბატონო მზია, მე მინდა მშობლებს რო უთხრათ, იმიტომ რომ თქვენი პანიკა მოიცვა ბოლო პერიოდში, რომ აი ყველა ძალიან გართურდა, აი ტყვია, რაღაცა საშიშია, ჩემში სხვა არ აქვს და ესე შემდეგ. რა უნდა გააკეთონ იმისთვის, რომ დაიზღვიონ თავი, აი ეს რომ მოკლედ რეზიუმეს სახით და რა შესაძლებლობები არსებობს იმისთვის დღეს ჩვენს რეგიონში, ქალაქში თუ თქვენთან ჯანმრთელობის ცენტრში გამოვიკვლიოთ,
წარადგინოთ და ხელმისაწვდომობაზეც ღირებულებაც თუ შეიძლება. კი ბატონო, ნამდვილად მოუწოდებთ მშობლებს, შეშინებულები არიან, რეკავენ ხოლმე, რომ ტყუის განსაზღვრა უნდათ ერთ შვილზეც, ორ შვილზეც, რამდენიც ყავთ ოჯახში აბსოლუტურად ყველაზეც. ეს არ არის საერთო წინააღმდეგ ჩვენება, თუ კი ამის შესაძლებლობას მათი ოჯახი იძლევა, მაგრამ მინდა დავამშვიდო, რომ მიუხედავად მაღალი მაჩვენებლებისა და ეს 5 მილიგრამ დეცilitrზე მაღალი, თუნდაც 16-30-მდეც იყოს, თუ კი ბავშვს შესაბამისი სიმპტომები, რომელიც უკვე თვალეთ ეს არის კოგნიტური სფეროს, ანუ შემეცნებითი სფეროს მხრივ რაღაც შეფერხებები, ასეთ შემთხვევაში საშიშროებას ნამდვილად არ წარმოადგენს, უნდა იზრუნოს ჩვენმა მშობლებმა პატარების ჯანსაღი ცხოვრების წესზე, საკვების მომზადებაზე, აი სუფთა ჰაერზე სეირნობის დროს მაქსიმალურად უნდა ხელი შეუწყოთ მშვიდ გარემოს და ასეთ შემთხვევაში უკვე ნამდვილად არ ექნება მიმღებლობა დაავადებებისა. ძალიან საინტერესო არის ამ კითხვაში საუბარი არის იმაზეც, რომ აი თუ რა ტიპის აღებავით არის შეღებილი საკლასო ოთახი, ბაღი, სადაც იგი სწავლობს ოთახი და რომ ძველი ავარიული სახლები უფრო ვთქვათ აი ეს აღებავებით შეიძლება, აი ნამდვილად არის ძვრები ამასთან დაკავშირებით, რომ აღარ უნდა იყოს შემოტანილი გარკვეული პერიოდის შემდეგ ტყუის შემცვლელის აღებავები, აღარ უნდა იყოს შემოტანილი ტყუის შემცვლელი ბენზინი ჩვენს ტერიტორიაზე და ეს უკვე ხელს შეუწყობს, რომ ეს პროცენტული მაჩვენებელი, რაც საქართველოში და საკმაოდ არის კი გარკვეული შედეგები, მაგრამ თლაც სავალალოს ვერ დავარქმევთ, იმიტომ რომ სადღაც 5 მილიგრამ დეცilitrამდე ჩატარებული კვლევებიდან 51%-ს აღმოაჩნდა. 5-დან 10-მდე აღმოაჩნდა სადღაც 25%-ს და 16%-ს აღმოაჩნდა 10-ის ზემოთ. მაგრამ ისევ და ისევ აღნიშნავ, რომ ეს არის შემთხვევით პაციენტებზე ჩატარებული. გასაგებია პრინციპში ძალიან ბევრი საკანონმდებლო ნორმა, აქტი, დებულება თუ ესეთი რეგულაციები არსებობს ჩვენს ქვეყანაში, ფურცელზე ძალიან ბევრი რამ წერია, თუმცა მათი კონტროლის მექანიზმი ცოტათი ჭირს. მე ვიმედოვნებ, რომ ამ შემთხვევაში მართლაც ეფექტურად იმუშავებს სახელმწიფო და მოხდება ყველა იმ საფრთხის წყარო თუ შეიძლება ესე ვთქვათ, მონიტორინგი, რომ ყავდეს მოალს ჯანმრთელი თაობა და იმ რაღაცა მართლა საშიში ნივთიერებისგან ვიყოთ დაცულები. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. წარმატებებს გისურვებთ თქვენ და თქვენს პაციენტებს უსურვებ ასევე ჯანმრთელობას. მე იმედი მაქვს, რომ შემდეგ ჯერზე, როდესაც ამ თემაზე ვისაუბრებთ, გაცილებით უკეთესი სტატისტიკა გვექნება და მომართვიანობაც ამ კუთხით იქნება ძალიან დაბალი, გადაევლის პანიკა. სეზონური ალერგიები და ბავშვებში ტყუის შემცველობა, სწორედ ეს იყო ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა. ჩვენი სტუმრები იყვნენ საოჯახო მედიცინის რეგიონული ცენტრის ოჯახის ექიმი მზია ფევაძე და ექიმი ალერგოლოგი თეა მიქანაძე. სტუმრებთან ერთად პირდაპირ ეთერში ბოლო 1 საათის განმავლობაში თქვენთვის მე თამარ კეკნაძე მუშაობდი. ერთმანეთს მომდევნო ხუთშაბათს შევხვდებით, ნახვამდის.